Kartuli ოცნების მხარდაჭერის ათვის თანამდებობიდან კიდევ ერთ ადამიანს ათავისუფლებენ. ვაჟა-ფშაველას მუზეუმის დირექტორს ლელა რაზიკაშვილს ჩარგალში ვაჟაობაზე ბიძინა ივანიშვილის დაპატიჟება ვერ აპატიეს და თანამდებობიდან გაათავისუფლეს. როგორც თავად ლელა რაზიკაშვილი ამბობს, ღონისძიებამდე რამდენიმე დღით ადრე ტელევიზიებით გადიოდა სარეკლამო რგოლები, სადაც ვაჟაობაზე ის ყველას ეპატიჟებოდა, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლები დღესასწაულს არ დასწრებიან. ვაჟასულს რომ იცნობდნენ საქართველოს ესეთი მდგომარეობა ნამდვილად არ იქნება. ის, რა ქვია, ვეფხისტყაოსანი შეეშალა, იმიტომ რომ ის წაიკითხა და შეეშალა. ვეფხისტყაოსანსაც რომ იცნობდნენ ისინი საქართველოს ესეთი მდგომარეობა არ იქნება. ლელა რაზიკაშვილმა ვაჟა-ფშაველას მუზეუმის დირექტორის თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ გუშინ შეიტყო. მუზეუმის ყოფილი დირექტორი გათავისუფლებას ქართული ოცნებისა და მისი ლიდერის მიმართ ღიად გამოხატული სიმპათიებით ხსნის და ვაჟაობის დღესასწაულზე ბიძინა ივანიშვილის ჩარგალში სტუმრობას უკავშირებს. ოფიციალური მიზეზი შემთთვის არავის არ უცნობებია, საერთოდ ისიც არ უცნობებია არავის, რომ მე განთავისუფლებული ვიყოფილვარ. მე გუშინ გავაკეთე განცხადება და ვარაუდობდი ამას, იმიტომ რომ ხმები მოდიოდა ჩემამდე. მუზეუმის ახალ დირექტორად თამარ რაზიკაშვილი დაინიშნა, რომელიც მანამდე ექსკურსია მძღოლად მუშაობდა. მე მქონდა ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი დადიოდა და ეხოცებოდა დუშეთის რაიონში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობას და რუშეთის გამგეობას, რომ გაუშვით ლელა, ეს არის ნაციონალური, არ არის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი და მე დამნიშნე. კულტურის სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს ცვლილება აუცილებელი იყო მუზეუმში ახალი პროექტების განსახორციელებლად. პრესამსახურის განმარტებით თამარ რაზიკაშვილი ვაჟა-ფშაველას პირდაპირ შთამომავალია. ჩარგალში ცხოვრობს და ადგილიდან უფრო ადვილად გაუძღვება მუზეუმის მუშაობას. თემურ ჩალაბაშვილი ერთ-ერთი იმ მწერალთაგანია, რომელიც ვაჟაობის დღესასწაულზე ჩარგალში ხშირად დადიოდა. ამბობს, რომ ლელა რაზიკაშვილი ვაჟას სამშობლოში ქართული სტუმარ მასპინძლობისთვის გაათავისუფლეს. მე პოლიტიკის განხევი არა ვარ, რატო მოხდა ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტუმარ მასპინძელი წაკითხული მაქვს კარგად. ლელა რაზიკაშვილი მუზეუმის დირექტორად 2006 წელს დაინიშნა. როგორც თავად ამბობს, ხელისუფლებისგან საყვედური არასოდეს მიუღია და კულტურის სამინისტროსგან კარგად ორგანიზებული ღონისძიებებისთვის ყოველთვის სამადლობელ სიტყვებს ისმენდა. ლელა რაზიკაშვილი საქმიანობას ვაჟა-ფშაველას საქველმოქმედო ფონდში გააგრძელებს. კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებას კი სასამართლოში გაასაჩივრებს.